მოგესალმებით. როგორც იცით, ყოველკვირეულად 5 საათზე ჩვენ პირდაპირი ეთერის მეშვეობით TikTok პლატფორმაზე ვთამაშობთ ინტელექტუალურ მარათონს, სადაც ისმება 24 შეკითხვა და ნებისმიერ მსურველს შეუძლია შემოგვიერთდეს და კომენტარებში დაწეროს პასუხები, რომლებსაც ფიქრობს, რომ სწორია. 24 კითხვის შემდეგ ჩვენ ყოველკვირეულად გვყავს თითო გამარჯვებული და მას გადაეცემა სიმბოლურად თითო წიგნი. აქამდე ეს ასე იყო. და ამ კვირას ჩვენ გვყავდა გამარჯვებული, რომელმაც მიიღო მსოფლიო ისტორია საჩუქრად, აი ესეთი წიგნი, ენციკლოპედიური წიგნი. ხოლო ამ კვირას ვინც გაიმარჯვებს და გავა პირველ ადგილზე, ის მიიღებს არა ერთ, არამედ ორ წიგნს, ეს არის ქართველები მსოფლიო ისტორიაში. აი ესეთი ორი წიგნი იქნება პრიზი ამ კვირას ხოლო გვაქვს კიდევ ერთი სიახლე, ჩვენ გაგვიჩნდა სპონსორი, რომელიც ასევე გაათამაშებს მეორე და მესამე ადგილზე გასული მონაწილეებისათვის სპეციალურ პრიზს. ამ კვირას ყველა მონაწილის შედეგები იქნება, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში ცნობილი. ასე რომ, თუ კი გიყვარს მსგავსი ინტელექტუალური თამაშები, ინტელექტუალური გართობა, კვირას 5 საათზე აუცილებლად ჩართე ჩვენი ეთერი TikTok პლატფორმაზე. წარმატებებს გისურვებთ.